მეგობრებო, აი ძალიან რთულია რომ მოძებნო აღმასრულებელი დირექტორი, ვისაც შეუძლია კომპანიის კარგი მართვა და პარალელურად კაპიტალის ალოკაცია. ამიტომ ფიქრობ, რომ ეს აღმასრულებელი დირექტორები, რომლებიც არაპროფილურ ბიზნესებში შედიან და თვლიან, რომ ძალიან მაგარი უნიკალური ნიჭით არიან და ჯობია კაპიტალის ალოკაციის პარალელურად მართვა შეუძლიათ და კომპანიას აძლევენ კონგლომერატურ ფორმას, ფიქრობ, რომ ძალიან არაეფექტური იქნება მთლიანად ეს კაპიტალის ალოკაცია უმეტესი აღმასრულებელი დირექტორის მიერ განხორციელებული, შესაბამისად კომპანიის ინვესტირება არ იქნება მომგებიანი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად დირექტორები ძალიან მოკლევადიანი ინვესტიციებს აკეთებენ, მენეჯერიალიზმის პრობლემები არსებობს. აი ჯი ვნახოთ ახლა, რომ შეხედოთ ადრეში, აი კომპანია გადაკეთდა, ანუ რამოდენიმე წლების წინ ადგენენ და ყიდულობდნენ სხვადასხვა არაპროფილურ ბიზნესებს, მაგრამ საბოლოოდ, აი რამის გაკოტრების წინაშე აღმოჩენილი უზარმაზარი სისხლით ყიდულობდნენ იმას, რაც ფიქრობ, რომ აღმასრულებელი დირექტორებს თვითონ არ ესმოდათ, რას ყიდულობდნენ. ახალი მძიმე მდგომარეობაში მეტესობა ძალიან რთულია სხვადასხვა ბიზნესების, არაპროფილური ბიზნესების მართვა და ძალიან ეფექტურად მუშაობა. შეუძლებელია რამოდენიმე ბიზნეს მიმართულება ადგე და ესე ძალიან ეფექტურად მართო და სერი ვირტუალიზაცია. ამიტომ კონგლომერატული სისტემას ყოველთვის ხდებოდა და ინვესტირების გაკეთება, ინოვაციის ინვესტიციას ვაკეთებ ამერიკული კომპანიების არსებს. თუ ხედავ, რომ ეს კომპანია ძალიან ესე უაზროდ ხარჯავს ბლანკოს და სხვადასხვა ბიზნესებში შედის და ცდილობს, რომ გაიზარდოს მასშტაბურად აქტივები გაზარდოს და ფიქრობ, რომ აღმასრულებელი დირექტორების გავლენის გაზრდა უფროა აქ ასე ვთვლი, ვიდრე კომპანიის რეალური ისეთ ინვესტიციების განხორციელება, რაც არის undervalued bargain კომპანიები და ეს ამათ მართვაში შეძლებენ ეს აღმასრულებელი დირექტორები. ძალიან დიდი აზრია, რომ უმეტესობას დავიან თავზე, რადგან ძალიან ძე რთულია სხვადასხვა ბიზნესები. წარმოიდგინე, ჯერ კონკურენციაში ერთი მიმართულება, ერთი ბიზნესი და აქ ამ დროს ადგე და სხვა. აი საქართველოშიც მოხდა მაგალითად, ფიქრობ, არ მინდა დავასახელო, მაგრამ ერთ-ერთი კომპანია ადგა და რომელსაც ერთ ბიზნეს რასაც წარმატებულად აკეთებს და გამოსდის, ადგა ამ კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი და შევიდა იმ ბიზნესებში, რაც არ ესმის. აქტიურად ძალიან ეფექტური გამოვიდა ეს ყველაფერი და რამის გაკოტრების წინაშე ახლაც, რომ ძალიან, ანუ ბევრი დახურა ისე ვერ შეძლო და წარმოიდგინეს ფინანსური რესურსი როგორი არაეფექტურად დაიხარჯა და დაიკარგა. იმიტომ რომ ნახევარფასებში მოუწია მის გაყიდვა იმ აქტივების, რაც თქვა თვითონ ბევრად უფრო ძვირად იყიდა. ამიტომ ეს მარტივი არ არის კონგლომერატის მართვა და საინვესტიციოში და ამერიკული კორპორაციების აქციებს როდესაც ყიდულობ, ყოველთვის ვცდილობ, რომ ისეთი ბიზნესები შევარჩიო, რომელიც მესმის და რაც მენეჯმენტს მათი მართვა შეეძლება და არიან მართლა მოწოდების სიმაღლეზე და შეუძლიათ ამ ბიზნესების ეფექტურად მართვა და რაღაც პერიოდულობით შემდეგ ეტაპზე გადასვლა. ჩვენ ასეთი პორტფელი გვაქვს, უმაგრესი ამერიკული კორპორაციების აქციებს ვხედავთ საინვესტიციო კაპიტალის პორტფელისთვის. თუ თქვენ დაგაინტერესებს ჩვენთან ძალიან მცირე ფაქტი განახორციელოთ ინვესტიცია, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ, უმაგრეს შესაძლებლობაა ნამდვილად, ანუ იმ კომპანიების, რომლებიც აი ძალიან გძელ ვადაშიც იქნებიან წარმატებული, მოკლე ვადაზე არ აქვთ. მე ვახორციელებ ბიზნესებში ინვესტიციებს, რომლებსაც კონკრეტული სტრატეგია აქვს შერჩეული და ცოტა ამ სტრატეგიას უნდა ჩაუწოდა, მიხვდე რომ მიიღდეს ასეთ კომპანიებში და უნდა იყოს ეს კომპანია აუცილებლად undervalued და კარგად ვერ ყოლოდე, მესმოდეს ეს ბიზნესი და წარმოადგენს ეს
კონკურენცია არა საკმაოდ მენეჯმენტი არის გამკეთებელი შემსრულებელი თუ არა ფასი როგორი ანალიზი უნდა შემეძლოს ძალიან კარგად და უნდა ამ კომპანიაზე აი ამის მოყოლა შემეძლოს და ჩემი აი ფაქტიურად ჩამომიყალიბეს ესეთი აზრი ძალიან დადასტურებული სერვის უსტაკი საინვესტიციო კაპიტალის სტრატეგიის ნაწილი თუ დაინტერესდებით ჩვენთან ინვესტიციით ცირე ძალიან ცირე დაბანდებით შეგიძლიათ დამკავშირდეთ განახორციელოთ ჩვენთან ინვესტიცია და გზებრადიან პერსპექტივაში მიიღოთ საკმაოდ დღესეული მოგება დაბალრისკიან ხოლო დაბალრისკიან მაქსიმალურად ვცდილობ რომ დაბალრისკიანი ინვესტიციები ან ბიზნესის კიანობა მოხდელობაში ყოველთვის რისკები უნდა იყოს შედარებით დაბალი ვიდრე მოლოდინი მაქვს რომ მომგებიანობას ეს არის ჩვენი სტრატეგია თუ დაინტერესებით დამიკავშირდით ძალიან კარგ შესაძლებლობას ხდებით დიდი მადლობა კარგად გამოდიოდეთ მიკრო საინვესტიციო კაპიტალს ეს იქნება ძალიან გზებრადაში მზარდი ბიზნესი და ძალიან ბევრი შესაძლებლობა ამერიკულ საფონდო ბირჟებზე და ამ შესაძლებლობებს პერიოდულად ვიყენებ. კორექციებისას ვიყენებ, ანუ თუ გვაქვს ფინანსური რესურსი ყიდულობ, ისედაც როდესაც აღმოაჩენ რანდერგელი ვამატებ თუ გვაქვს შესაძლებლობა და ფინანსური რესურსი, იმიტომ იდეალური მშვენიერ სიტუაცია გზელვადაზე ორიენტირებული, თუმცა მომგებიანობა შეიძლება აქციების ყიდვის დროსაც მაშინ დაიწყოს მომგებიანობა და ინტერესები დამიკავშირდით. დიდი მადლობა, კარგად ზანდებით.